მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. ჩვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის კონკრეტული ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ. Და ვისაუბრებ ახლა ოთხშაბათი დღის პროგნოზზე. როგორ იქნება ოთხშაბათი დღე თქვენ ცხოვრებაში? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ჯერ ვნახოთ სწრაფი პასუხი. ვნახოთ. აბა აი ესე გავაკეთოთ, აბატონო, აი ესე კარგად ავურიოთ. როგორ ხედავს ზოგადად ოთხშაბათ დღეს? აი ამოვიღოთ ეს არკანი მაგალითად. როგორ ხედავს? მშვიდობიანად, კმაყოფილი. კმაყოფილების მუნდანი იქნება ოთხშაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. მეგობრული, ურთიერთგაგება, ჰარმონიზირებული. აი ესეთი იქნება ოთხშაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა ოთხშაბათი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს ლენორმანი ოთხშაბათი დღის გადასახედიდან პირად ურთიერთობას, თქვენს პირად ურთიერთობას ოთხშაბათ დღეს როგორ ხედავს? აბა ოთხშაბათი დღე აქ ჩანს ათიანის კვერთხები და პლუს დათვი. ხო, რაღაცა ენერგიასთან გაქვთ საქმე, ენერგია დევს აი ამ რაღაცა ურთიერთობაში, იცით, რაღაცა დიდი სურვილი, რომ იყოთ ერთად. მაგრამ აქვე ჩანს ქვეწარმავალი, ცოტა ეს ითხოვს სიფთხილეს, დიპლომატიურ მიდგომას, რაღაც არაწყენინოთ ერთმანეთს, მოუფრთხილდით ურთიერთობას. რამდენადაც შეიძლება აქ მყიფე იყოს გრძნობები, არ არის მტკიცე გრძნობები, მაგისი თქმა მინდა, და შეიძლება ერთმანეთს გული ატკინოთ. აქ ჩანს კვერთხების დამა, კვერთხების დედოფალი უფრო სწორად. ეს არის მაგიური ქალბატონი, რომელიც იზიდავს აი ამ პარტნიორს. ადვილად ვერ წავა ეს პარტნიორი ამ ქალბატონისგან, იმიტომ რომ იმდენად მოსწონს ეს ქალბატონი. ნამდვილად მოსწონს. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. გამოვიდა ხმლების მეფე. ნების მეფე ესეც ეხმარება ამ ურთიერთობას, რომ შედგეს და აგრეთვე იცით რა არის, ინფორმაცია მოდის რაღაცა თქვენკენ. აბა ვნახოთ როგორი ინფორმაცია მოდის. ინფორმაცია კარგი ინფორმაცია, რომელიც გაგიხარებთ გულს თქვენ. ეს ინფორმაცია სავარაუდოდ, ესე იგი აქ ჩანს შვიდიანის თასები. ეს ინფორმაცია ეხება თქვენს პარტნიორს უფრო მეტად და იცით რა არის, მისი გრძნობები ჩანს, მისი გრძნობები და აგრეთვე ამბიცია, პატივმოყვარეობა. მას უნდა რომ თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი რაღატომღაც, თქვენ რომ იაქტიუროთ რაღატომღაც, აი თითქოს რცხვენია თუ უკანიხევს, რომ არ უნდა რომ ჩანდეს თავისი აქტიურობა ამ ურთიერთობაში, რაღაც აი ესეთი. ამ დროს ჩანს მისი გრძნობები, ძლიერი გრძნობები, სხვათა შორის მინდა გითხრათ. აგრეთვე ეს არკანი გეუბნებათ, რომ არ იყოთ ილუზიაში. ილუზიებში არ იყოთ, რეალურად შეხედეთ ურთიერთობას, რეალურად შეხედეთ ცხოვრებას და რეალურად შეხედეთ ყველაფერს. იცით რა არის, ურთიერთობა, რომელიც საფრთხის წინაშე არის. რაღაცა საფრთხის შემცველია. თითქოს გრძნობები არის, გესმით? გრძნობები არის, მაგრამ რაღაც ადვილად შეგიძლიათ რაღაცნაირად ერთმანეთს აი პიროვნება გრძნობებით ჩანს. აი ნახეთ, ეს არის ახლა დაწყებული ურთიერთობა ძალიან მყიფე გრძნობებით და გაუფრთხილდით ჩემო კარგო ამ გრძნობებს, გაუფრთხილდით. ეს ნამდვილი სიყვარული იშვიათობას წარმოადგენს.
შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ვნახოთ აბა როგორ გამოიყურება 4 შაბათი დღისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თქვენთვის ძალიან კარგად კმაყოფილება ჩანს თქვენი და არ არის გამორიცხული რომ ეს იყოს სამსახურეობრივი რომანი. რაღაცა იწყება თქვენს ცხოვრებაში, შეიძლება ეს ახალი სამსახური იყოს, შეიძლება ახალი საქმე იყოს, რაღაცა კრეატიული იდეა. აქვე ამოვიდა, ნახეთ, ეს არის რვიანების კვერთხები. რვიანის კვერთხები, ეს არის როგორი კარტი იცით რა, რაღაცას რომ მიაღწევთ, ხო? რაღაც აი კარგ წარმატებას მიაღწიეთ თქვენ და გაჩერებულია. არც იქით მიდის, არც აქეთ. რაღაც აი ერთ დონეზია და ერთ თუ არ განავითარეთ, ხო? შეიძლება განიცადოს რეგრესი. ამისათვის საჭიროა რომ განავითაროთ ეს რაღაცა საქმე, რაღაცა სიახლეები შეიტანეთ. შემდეგ ჯანმრთელობა პირველი ვარიანტისთვის ნახოთ აბა როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა პირველი ვარიანტისთვის. თქვენი ჯანმრთელობა, აქ ჩანს პრობლემა ჯანმრთელობის და სამედიცინო სიმედიცინის სიმბოლო ქვეწარმავალი მისახედია თქვენი ჯანმრთელობა, აბა რა მიმართულებით? ემოციები. ძირითადად ჩვენი ავანტყოფობის უმრავლესობა იბადება ჩვენს ემოციებში, ჩვენს ტვინში, ჩვენს არასწორ მიდგომებში, რაღაც კონკრეტული მოვლენების მიმართ. აი აქ ჩანს ხმლების მეფე, ხმლის მეფე, რაღაცა სიცივე, რაღაცა უარყოფითი, რაღაცა ნეგატიური, ესე იგი ეს რაღაც დაკავშირებულია ჯანმრთელობასთან, ხო? ხო, აი თქვენი ჯანმრთელობა არის მისახედი მოკლედ და კონკრეტულად, რაც არის დაკავშირებული მოკლედ ემოციებთან. ემოციურ ფონზე რაღაცა სტრესი, რაღაც დამამშვიდებელი მიიღეთ და მორჩა. დამამშვიდებელი მიიღეთ და აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, თქვენი აზრები. სოციუმში თქვენი ურთიერთობა 4 შაბათ დღეს როგორი იქნება? ხალხი როგორ გაგიგებთ? აბა ნახოთ, ოჯახის წევრები როგორ გაგებით მოგეკიდებათ? როგორ გაგებით მოგეკიდებათ? მეგობრები, თანამშრომლები, თუნდაც სოციალურ ქსელში. აბა ნახოთ, როგორ ხედავს 4 შაბათ დღეს ლენორმანი ხალხთან ურთიერთობას, თქვენს ხალხთან ურთიერთობას. როგორ ხედავს? მიწერ-მოწერა, განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში. 4 შაბათს თქვენ ნამდვილად ვერ იქნებით კარხასიაზე სოციალური ქსელებისთვის. ამიტომ თავი შეიკავეთ, რომ რაღაც ისეთ ინფორმაცია შეიძლება მიიღოთ და ადა საერთოდ შეიკავეთ თავი ზოგადად მიწერ-მოწერისგან 4 შაბათ დღეს. და ამითი აიცდენთ თავიდან რაღაცა უსიამოვნებას. და ზოგადად შეინარჩუნებთ აი ასეთ განწყობას, მეგობრულს და მშვიდობიანს. ეს როგორც გაფრთხილება ისე მიიღეთ ლენორმანისგან. იმისათვის რომ რაღაც უსიამოვნება არ მიიღოთ 4 შაბათ დღეს სოციალურ ქსელებში, თავი მოარიდეთ აი ასეთ მიწერ-მოწერებს. ვისაც რამის თქმა უნდა რეალურად ცხოვრებაში გითხრათ. შემდეგ 4 შაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი ნახოთ აბა თქვენ ამ ჩანაფიქრის მიმართ და ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში როგორ არის? ჩანაფიქრი რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, უფრო სწორად ამთავრებთ. დასასრულისკენ მიდის. ეს არის დაფარული ინფორმაცია და რისი შემცველია, იცით ეს ინფორმაცია? უფრო ფინანსებთან დაკავშირებით და ნუ აქ ამოვიდა ეს რაღაც ესეთი სახელმწიფო სტრუქტურა, რაღაც ესეთი სახლი, ფუძე, რაღაც აი ესეთი რაღაცა დასრულება, თითქოს რაღაცა პროექტი თუ აი რაღაცა საქმეს ამთავრებთ თქვენ 4 შაბათ დღეს ძალიან კარგად, ძალიან კარგად. აი ესეთია მეორე, პირველი ვარიანტის პროგნოზი 4 შაბათი დღისთვის. მეორე ვარიანტი.
მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა, ოთხშაბათი დღე მეორე ვარიანტის ის როგორი იქნება? აბა როგორ ხედავს ლენორმანი, დიდი ლენორმანი ვნახოთ აბა როგორ ხედავს ოთხშაბათ დღეს თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ოთხშაბათი დღე. ეს არის რაღაცნაირად კმაყოფილების რვიანი თასები ამოვიდა აქ, რაღაცას აქცევთ ზურგს, რაღაცას უშვებთ წარსულში თქვენ, რაღაცას ეუნებით არას. ოთხშაბათ დღეს. აბა ვნახოთ რა არის ეს, რასაც თქვენ ეუნებით არას ოთხშაბათ დღეს. მეორე ვარიანტი. ამოვიდა შვიდიანის ხმლები და აგრეთვე წერილი. ოთხშაბათ დღეს პირად ურთიერთობაში, აი თურმე რაშია საქმე. არასასურველი ინფორმაცია მოდის პირად ურთიერთობაში ჩაფიქრებული პიროვნებისგან. ოჰოჰოჰო. ო რა ამბავი ეს რა არის. მოკლედ პიროვნება რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან აშკარად გამოჩნდა აქ, აი რასაც ელოდებით თქვენ ოთხშაბათი დღისთვის. გამოჩნდა რომ პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. გადის და გადის, გამსვლელი გასასვლელია და გავიდეს. არ ინერვიულოთ. აი, ოღონდ იცით როგორ გადის, აი ძალიან რაღაც უარყოფითად, რაღაც ძალიან ხმაურიანად გადის რა. თუ გასვლა უნდა გავიდეს ისე. ოღონდ ნუ გამწარებთ, ნუ გაგანაწყენებთ და ისე გავიდეს. მოკლედ თქვენ უკვე გეცოდინებათ ეს ინფორმაცია, ახლა ვიზედაც რეზონირდება, თვითონ მიხვდებით. უკვე გეცოდინებათ თქვენ რომ ეს პიროვნება ამის გამკეთებელია, რომელიც აპირებს გასვლას თქვენი ცხოვრებიდან და არ მისცეთ საშუალება რომ აი ასე მტკივნეულად გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ხო? უთხარით თუ მიდიხარ წადი, მორჩა და გათავდა, მიუჯახუნეთ კარები და ეს არ მეტი არაფერი. გაუშვით წარსულში. მოდით ახლა მე თქვენთვის ამოვიღებ ამდენი სამ არკანს და რას მეტყვის აბა მეორე ვარიანტისთვის. თქვენი მომავალი პირადი საკითხები, როგორ ხედავს? როგორ ხედავს ლენორმანი ვნახოთ ახლა. ვისაც უნდა წასვლა 100 წელი წავიდეს, ხო? არ ინერვიულოთ, აი ნახეთ. აქ ჩანხართ თქვენ ძალიან ისეთი ბავშვური ლაღი ბუნების ადამიანი, რომლის წყენინება ძალიან ადვილია, ძალიან მგრძნობიარე ხართ თქვენ. ძალიან ადვილია თქვენი მოტყუება, ჩემო კარგო. აქ ჩანს ნახეთ ახალი ურთიერთობა, თქვენ ცხოვრებაში პირადი ურთიერთობა, ახალი დასაწყება ჩანს დიდი სურვილებით და დიდი სიხარულით. აი ნახეთ. აი აქ კი ეს კუდი მოიქნია აი ადამიანმა, ვინც გადის თქვენი ცხოვრებიდან. ამიტომ ამას ჩავაბრუნებ უკან და დავტოვებ აი ამას თქვენი მომავალი რო იტყვიან. პირადი ცხოვრება, აი ესე გამოჩნდა ნახეთ, ახალი ურთიერთობა, ბედნიერება და დიდი სიხარული. აი გამოჩნდა თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება. Ну ჩაფიქრებული არ, შეიძლება ჯერ არც იცნობთ. შეიძლება არც იცნობთ ჯერ. უბრალოდ აი ესეთი პიროვნება გელოდებათ თქვენ. ნამდვილად არღის იმაზე ნერვიულობა, როცა აი ასეთი ამბავი გელოდებათ თქვენ, ასეთი კარგი ამბავი, ასეთი სასიხარულო ამბავი. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს, თქვენ საქმიანობას როგორ ხედავს ოთხშაბათ დღეს. ოთხშაბათ დღეს გადასარევია. ნახეთ, რვიანების მონეტები ამოვიდა. რვიანების მონეტები. ეს არის რვიანის მონეტები. ეს არის ოქროს გასაღები, რომელიც თქვენს ხელთაა. თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ თქვენს ხელში აი საქმე, ამ საქმის წარმოება, თან საკრალური ციფრიც 33. ნახეთ. აი ბედნიერება თქვენს ხელშია. თქვენ თვითონ უნდა შექმნათ ეს ბედნიერება თქვენი ხელით, თქვენი მონდომებით. აბა ვნახოთ მეორე არკანი როგორ დაადასტურებს ამას. უეცარი სიხარული. აი უეცარი სიხარული და
უმაღლესი მაღალი არგანიც ადასტურებს ამას ძალას ძალა დიდი სიხარული აი ამ თქვენი აი ამ საქმიანობიდან ეს საქმიანობა მოგიტან თქვენ სიხარულს ოთხშაბათი დღის გადასახედიდან ასე ჩანს თქვენი საქმიანობა სოციუმში თქვენი ურთიერთობა ნახოთ აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა ხალხთან დამოკიდებულება როგორია რაც შეეხება სოციუმში თქვენს ურთიერთობას ოთხშაბათ დღეს ცოტა ვერ იქნებით ხასიათზე ხალხისთვის და ლაპარაკისთვის ამას განაპირობებს თქვენი აი ეს პირადი ურთიერთობა რა ქვია რაც ამოვიდა პირად ურთიერთობაში ცოტა არასასურველი ინფორმაცია მოგივიდათ იმიტომ რომ თქვენგან გადის პიროვნება ხო ხო და აი ეს აისახება თქვენს ურთიერთობაზე აი ეს პირველი წამსვლელია წავიდეს ეს და რაც დაკავშირებული იყო თქვენს ერთად ყოფნასთან აი ნახეთ და მოდით ნახოთ ახლა ესე იგი ეს თქვენ ხასიათზე ვერ ახართ ოთხშაბათს ვერ იქნებით თქვენ ხასიათზე რომ საზოგადოებასთან იურთიერთობოთ გამომდინარე იქიდან რომ თქვენი პირადი ურთიერთობა ცოტა არ გაძლევთ ამის საშუალებას აი ნახეთ შეიძლება რაღაც ინფორმაცია მიიღოთ კიდევ ამ პიროვნებისგან და არ მიაქციოთ ყურადღება ხო არ მიაქციოთ ყურადღება გაატარეთ ოთხშაბათი დღე ასე მშვიდობიანად გაატარეთ ჯანმრთელობა თქვენი ოთხშაბათი დღის დენორმანისგან ჯანმრთელობა ნახოთ აბა ეს არის ხმლების ქალბატონი რომელიც ემოციურია და ცოტ განერვიულებული ისე ვიგივე არკანები ამოდის ესე იგი ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია დაიჭირათ რომ და აი მას მაწვდის ახლა ნერვიულობა როცა ადამიანის გასვლასთან დაკავშირებით გესმით აი ეს ემოციები და ეს გამომცა მე ჯანმრთელობაში აი პიროვნება რომელიც გადის საყვარელი პიროვნება რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან აი ეს ემოციები აი სახა სოციალურ ურთიერთობაშიც ხალხთან დამოკიდებულებაშიც ჯანმრთელობაშიც აი სახა და პირად ურთიერთობაშიც გამოჩნდა ესეი შევთანხმდით რომ არ ინერვიულებთ ამ ურთიერთობაზე იმიტომ რომ ეს პიროვნება არის გასასვლელი წარსულში და თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი ურთიერთობა ძალიან კარგი ადამიანი მომავალში ასე უნდა იფიქროთ და ბოლოს ჩანაფიქრი ოთხშაბათი დღისთვის აბა მოდით ნახოთ რასაც ფიქრობთ ოთხშაბათი დღისთვის ეს არის ათიანი კვერთხები ხონის მოკრება თქვენ რაღაც როიტყვენ აი თქვენს თავს ხელში აიყვანთ რაღაც ძალის ხმევით თქვენს თავს ჩააგონებთ რომ ცხოვრება გრძელდება და გაძლიერდებით თუმცა აქ საუბრები ჩანს საუბრები რომელიც თავს გაბეზრებთ აი ნახეთ საუბრები რაღაც ინფორმაციაზე რაღაც მამაკაცის ირგვლივ ოთხშაბათ დღეს მოკლედ ოთხშაბათი დღე თქვენ მაინცდამაინც სასურველი არ გექნებათ იცით რასთან დაკავშირებით ვიღაცა პიროვნებასთან დაკავშირებით რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან მოკლედ აი მთელი ოთხშაბათი დღე სხვადასხვა თემაში ამოდის ეს პიროვნებაზე საუბარი პიროვნების გასვლა პიროვნებიდან ინფორმაცია ნეგატიური ინფორმაცია და მოკლედ და აი აქ ჩანს უკვე თქვენი გაძლიერება რომ ესე იგი ამუშავებთ ამ ინფორმაციას თქვენს გონებაში უკვე ამუშავებთ და ძლიერდებით ოთხშაბათ დღეს თქვენ უკვე შეგუება ხდება ძალიან კარგი შეგუება ხდება აი ამ სიტუაციასთან და მშვიდობიანად აგრძელებთ ცხოვრებას ჩემო კარგო მოდით ნახოთ დიდი ლენორმანი რას ამბობს აბა ოთხშაბათი დღის სიტუაციას როგორ გვეტყვის ოთხშაბათი დღის სიტუაცია ჩანაფიქრი თქვენი ჩანაფიქრი ოთხშაბათი დღისთვის აბა ნახოთ მეორე ვარიანტი ოთხშაბათი აკაც ამოვიდა
რასაოცარია ღმერთო, რასაოცარია. ათიანის კვერთხები ამოვიდათ, აქაც ამოვიდათ თქვენი სიძლიერე. ესე იგი, თქვენ იცით როგორ გაგაძლიერებთ ეს ამბავი? აი, ვიღაცა პიროვნება, ვიღაცა რაღაცა სიტუაცია მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ისე ძლიერდებით აი ამ სიტუაციის დასრულებით, რომ წარმოდგენაც არა გაქვთ. საოცარი არ არის. აი, თქვენ თვალწინ ხო ამოვიდა ხო? სად არის ის? ახლა როგორ მოვნახო? აი ეს არის ანალოგიური აი ამისი. ეს დასტა გადავდე. გადავდე ეს დასტა და გამოვიღე აი ეს დიდი დასტა, ხო? და ამოვიდა აქაც ეს. აი ეს ხართ თქვენ, გაძლიერებული ამ სიტუაციიდან. ესე იგი, აქედან გამომდინარე, ნახეთ რა, ჩვენ ტარო გვესაუბრება, რომ არ ღირს ამ სიტუაციაზე ნერვიულობა, რომ თქვენ პირიქით უნდა გაძლიერდეთ და თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. გესმით? ასე რომ, ჩემო კარგებო, არაფერზე არ ინერვიულოთ. ოთხშაბათი დღე ორივე ვარიანტში მშვენიერი კარგი ამოვიდა, განსაკუთრებით მეორე ვარიანტისთვის. რაღაცა სასწაული მოხდა ეხლა. აი, ჩემო კარგებო, ასეთი იყო ოთხშაბათი დღის ინფორმაცია ლენორმანისგან. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. გამოხატეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. ტაროსთვის არის აუცილებელი, როგორც ინფორმაციის გამღები და ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და, რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ, 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და იმ დროზე დაგირეკავთ ვიდეოს ზარით. თქვენს მიერ შედგენილი კითხვის მიხედვით მოგაწოდებთ ინფორმაციას ტაროდან. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო დაწვრილებით პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერი ოთხშაბათი დღე ყოფილიყოს.